მოგესალმებით ძურფას რადიო მსმენელებო, ვიწყებ გადაცემას ამზადებულია საქართველოში, მე ვეგი ვარ და ეს რადიო არ დაიდარდოა. რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემა როგორც ყოველთვის სურპრიზებით არის სავსე. მიუხედავად იმისა, რომ ბიჭები არც თუ ისე დიდი ხნის წინ იყვნენ ჩვენთან სტუმრად, გადაცემა დღეს ორ ნაწილად იქნება გაყოფილი და პირველ ნაწილს სწორედ ისევ თბილისურ კვარტეტს დაუთმობ, რომელიც დღეს ჩემი სტუმარია მთელი შემადგენლობით: თემო რიჟამაძე, დაჩი და ილია ბახვაშვილები და ლუკა ანთიძე. ყველაზე დიდი კაცის სახელი შემეშალა, არაუშავს, მაპატიებს იმედი. მოგესალმებით ბიჭებო, ლომებო, როგორ ახლა? მოგესალმებით, მივესალმებით რადიო მსმენელს. ესე იგი, ფაქტიურად თემო ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ გუშინ შევხვდით ერთმანეთს და დღეს უნდა გავაგრძელოთ ის საუბარი, სადაც გავჩერდით, ხომ? დღეს თქვენი როგორც ყოველთვის ხელცარიელი არ მოსულხართ, გარდა იმისა, რომ გიტარით მოხვედით, კიდევ მოიტანეთ ეგრეთ წოდებულ ფლეშკაზე კარგი სიმღერა, ხო? ესეა. მოდი სანამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ჯერ დავიწყოთ ზოგადად სიახლეებზე საუბარი და თუ არის რაიმე წინსვლა ჩვენი ბოლო შეხვედრის შემდეგ თქვენსკენ და თუ დაიგეგმა რაიმე საინტერესო მოძრაობები. მოკლედ, პირველ რიგში აიმ სწორ მესიჯს გაუსვამ ხას, რომლითაც ასე ვთქვათ, გადაცემა დაიწყე და აღნიშნე, რომ თითქოს გუშინ იყო ის საუბარი, როდესაც ჩვენ გადაცემა ქონდა და დღეს ვაგრძელებთ ჩვენს საუბარს, ასე ვთქვათ, ამ მშვენიერ გარემოში. ამას მინდა მოვაყოლო და ვთქვა, რომ რადიო არ დაიდარდოს ბიჭებისგან ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენს პოპულარიზაციას აქტიურად უჭერს მხარს. არაფრის. ასეთი ინტენსიური სტუმრობა და თბილისური კვარტეტის ასეთი, ასე ვთქვათ, დოზით გაჟღერება, ეს ჩვენს წარმატებაში ძალიან დიდი წვლილი აქვს ხელს რა. ცუდად გავომიო, მაგრამ გააჩნია მუსიკასაც შემო თემო ბატონო, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა. და ახლა მუსიკა ხარისხიანი და გემრიელი მოსასმენია, შესაბამისად აუცილებლად უნდა გავაშუქოთ. მე ვიცი, რომ რაღაც სიახლეები არის თქვენსკენ, იგივე აქტიურობები გეგმავთ ალბათ ტელევიზიებშიც გამოჩენას, ხომ? რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად გვაქვს შეთავაზება, ასე ვთქვათ, წამყვანი სატელევიზიო შოუებიდან მონაწილეობას ვიღებთ. გვაქვს ახალი სიმღერები, ვაკეთებთ ახალ სიმღერებს, მუშაობთ ამ სიმღერებზე და რაც დასრულებული არ არის. არა, რა თქმა უნდა, პროექტებია და რაც ყველაზე მთავარია, უკვე ჩვენ დავიწყეთ ფიქრი, რომ გავაკეთოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, კონცერტი, რომ საზოგადოებას უკვე აი ესეთი მოწესრიგებული და აკადემიური ფორმით მივაწოდოთ ჩვენი შემოქმედება. შევახსენოთ, თქვენ ეს პირველი კონცერტი იქნება თქვენი? დიახ. და რა გაბარიტების იქნება ეს კონცერტი? ჩვენ ვაპირებთ კვალიფიციურ ადამიანთან, ასე ვთქვათ, რეჟისორთან მისვლას და რომლის, ასე ვთქვათ, რჩევის შესაბამისად მოიქცევით და გავითვალისწინებთ.